ლარი უმნიშვნელოდ გაუფასურდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ერთი დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 22 თეთრი გახდა. განცხადება დღეს ლარის კურსთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრმაც გააკეთა ვანო მაჭავარიანის განცხადებით. ლარის კურსთან მიმართებით საქართველოს ეროვნული ბანკი ადეკვატურად მოქმედებს. მე მგონია რომ სები მოქმედებს ადეკვატურად. სები იცოდო ჩვენ ამჟამად გვაქვს მისია ჩამოსული, ანუ ვირტუალურად ჩამოსული სავალუტო ფონდის. Sebiz არის მუდმივ კონტაქტზე მათთან და მე მჯერად დარწმუნებული ვარ, რომ სები ადეკვატური მოქმედებს დღემდე და დღის შემდგომაც შესაბამისად მოიქცევა. მეტია თუ ნაკლებია, დაუტოვოთ ეს სებს. 2019 წელს საქართველოში საშუალო ხელფასი 1129 ლარამდე გაიზარდა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად გასულ წელს ხელფასების ზრდა თითქმის ყველა სექტორში შეინიშნებოდა. მაგალითად, საფინანსო და სადაზღვო სექტორში ზრდა 9.2% იყო და საშუალო ხელფასმა 2030 ლარს მიაღწია. მშენებლობის სექტორში კი ზრდა 5.1% იყო და დარგის საშუალო ხელფასი 1681 ლარს გაუტოლდა. რეგიონების მიხედვით ყველაზე მაღალი საშუალო ზღაურება თბილისში და ის 1350 ლარს შეადგენს. მეორე ადგილზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, სადაც საშუალო ხელფასი 952 ლარი და 90 თეთრია. მცირე და საოჯახო სასტუმროების ესხების რესტრუქტურიზაცია მოხდება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. თურნავას თქმით, მას ჰქონდა შეხვედრა ბანკებთან, რომლებიც მზადყოფნას გამოთქვამენ. მიმართვის შემთხვევაში მცირე და საოჯახო სასტუმროების კონკრეტული საქმეები ინდივიდუალურად განიხილონ და შესაბამისი გადაწყვეტილებები მიიღონ. განსაკუთრებით ყველაზე მცირე საოჯახო სასტუმროებს უდგას პრობლემა ადგილობრივი ტურიზმის გახსნის და დაშვების წყალობით მეტნაკლებად ჩატარდა ზაფხულის სეზონი, გარკვეული შვება ამან მოანიჭა ჩვენს ტურიზმს, მაგრამ ეს არ არის ჯერჯერობით საკმარისი, იმიტომ რომ პანდემია გრძელდება, ეს გამოწვევა გრძელდება და ჩვენ გვესმის, რომ მართლა პრობლემები განსაკუთრებით რეგიონებში. აქედან გამომდინარე, გუშინ მე და ჩემს კოლეგებს ჰქონდა ონლაინ შეხვედრა წამყვან ბანკებთან, საბანკო დაწესებულებებთან და მათ მაღალი რანგის მენეჯმენტთან. ჩვენ ვისაუბრეთ იმ შესაძლებლობაზე, რომ მორიგჯერ მოხდეს სესხების რესტრუქტურიზაცია ტურიზმის სექტორისთვის და მცირე სასტუმროებისთვის. Да, მოხარული ვარ ბანკებმა გამოთქვეს დაწყობა, რა თქმა უნდა თითოეული კონკრეტული შემთხვევის გათვალისწინებით, რადგან თითოეული კონკრეტული შემთხვევაში არის სხვადასხვა გარემოება, რაც მნიშვნელოვანია ბანკისთვის, მაგრამ მთლიანობაში არის დაწყობა იმისა, რომ თუ კი მათ როდესაც მათ მიმართავენ მცირე საოჯახო სასტუმროები, საშუალო ზომის სასტუმროები, ზომას ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, ისინი მზად არიან, რომ კვლავ განიხილონ სესხების რესტრუქტურიზაცია. საერთაშორისო კომპანიებს, სხვილ ტრანსნაციონალურ ორგანიზაციებს, მათ შორის Fortune 500-ის, ანუ მსოფლიოს 500 უმსხვილესი კომპანიის წარმომადგენლებს, თუ ისინი საქართველოში გახსნიან სათავო ოფისებს და საქართველოდან მოემსახურებიან რეგიონს, მათზე გავრცელდება მართლაც რომ უნიკალური საგადასახადო შეღავათები. ეს თქვა 2018 წლის ბოლოს. მამუკა ბახტაძის პრემიერობის დროს გაჟღერებული ინიციატივა ფინალში გიორგი გახარიამ გაიყვანა. თან თითქმის 2 წლის შემდეგ და ეს ყველაფერი არ არის. მოქმედ პრემიერს წინამორბედისგან განსხვავებით ტრანსნაციონალური გიგანტები საერთოდ არ უხსენებია. 2019 წლიდან მაშინ ჩვენ საგადასახადო კოდექსში შევიტანეთ ცვლილება, შესაძლებლობა, მექანიზმი, რომელიც გვაძლევს დღეს შესაძლებლობას კომპანიებს, რომელსაც მივანიჭებთ საერთაშორისო კომპანიების სტატუსს, დაუწესდეთ მნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათები. საერთაშორისო კომპანიის სტატუსი შეიძლება მიიღოს როგორც ქართულმა, ისე უცხოურმა კომპანიებმა. და ამ სტატუსის მქონე საწარმოებისთვის მოგების და საშემოსავლო გადასახადები 15-20%-ის ნაცვლად იქნება 5%. საგადასახადო კოდექსის 23 მუხლში კიდევ სხვა შეღავათებია გაწერილი. ყველაზე მთავარი სიახლე კი სხვა. დამტკიცდა მთავრობის დადგენილება, საიდანაც ირკვევა, რომ შეღავათების მოთხოვნის შესაძლებლობა ძირითადად IT და საზღვაო გადაზიდვების სფეროში ჩართულ კომპანიებს შეეძლებათ. რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს კომპანია, რომ მიიღოს საერთაშორისო კომპანიის სტატუსი? ესე იგი, უნდა ქონდეს აი ამ საქმიანობებში, რაც არის ნებადართული აი ამ დადგენილებით, ამ საქმიანობებში არანაკლებ 2 წლის გამოცდილება, შეიძლება იყოს არარეზიდენტი,
შეიძლება იყოს არარეზიდენტი, საერთოდ წარმომადგენელი საქართველოს, თუმცა ამ არარეზიდენტს უნდა ქონდეს მინიმუმ 2 წლის გამოცდილება. ფინანსთა მინისტრთან ასევე დავაზუსტეთ, არის თუ არა აღნიშნული საგადასახადო შეღავათები მის გაგრძელება, რაზეც ჯერ კიდევ მამუკა ბახტაძე 2018 წელს საუბრობდა. ბაზა თასაკრულია ის არის აღებული იმ პერიოდის ესე ვთქვათ იდეა, თუმცა ეს კონკრეტულად IT და საზღვაო სექტორი გამოიკვეთა ამის საჭიროება და ამიტომ არ დაზუსტა მოდი ესე ვთქვათ და მიიღო უფრო ესე ვთქვათ კონკრეტული სახე და კონკრეტული ფორმები. რატომ მაინც და მაინც IT და საზღვაო გადაზიდვების სფეროები? ამის ახსნას ეკონომიკის მინისტრი შეეცადა. მეტიც, ნათია თურნავას სჯერა, რომ ახლა ყველაზე სწორი დრო ამ კუთხით ინვესტიციების მოსაზიდად და თან ამ ორ სფეროში. ერთი ეს არის სანაოსნო სფერო, ზოგადად გემჩენებლობა, გემიცარგებლობა და მასთან დაკავშირებული სერვისები. ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრია, მნიშვნელოვანი დამსაქმებელი, მათ შორის ჩვენი მეზღვაურების მთელ მსოფლიოში არიან ცნობილები, როგორც ძალიან კვალიფიციურები და ჩვენ გვინდა ეხლა რომ საქართველოში შევქნათ წინამძღვრები, რომ ჩვენი საკუთარი ფლოტი აღდგეს. მეორე ასეთივე მიმზიდველი აღმავალი ინდუსტრია არის IT სერვისები, საინფორმაციო ტექნოლოგიები, კომპიუტერული პროგრამირება და ამასთან დაკავშირებული მთელი რიგი საქმიანობები. აქაც მინდა ვთქვა, რომ ასეთი ტიპის შეღავათის მინიჭება, როგორიც არის მოგების გადასახადის 5%-ის ნაცვლად, საშემოსავლო გადასახადის 5%, მისცემს დამატებით ბიძგს რეგიონალურ კომპანიებს, გლობალურ IT კომპანიებს შემოვიდნენ საქართველოში. საგადასახადო შეღავათები, რომ ზოგადად კარგია, ამაზე არავინ დაობს, მაგრამ აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მართველი პარტნიორი იხსენებს, რომ 2 წლის წინ უფრო მეტ სფეროზე იყო საუბარი ვიდრე დღეს და იმედი აქვს, რომ დარგების წრე გაფართოვდება. საზღვაო მიმართულების შეღავათი არისო და ეს არის სიახლე და კი ბატონო, თუ ვიღაც ამით დაინტერესდება, თავის მხრივ ცუდი არ არის, მაგრამ ერთ ვიტყვი, რომ IT მიმართულებას ისედაც ჰქონდა გარკვეული შეღავათები კოდექსში, მაგალითად არის ვირტუალური ზონის პირი. ვირტუალური ზონის პირი არის პირი, რომელიც IT პროდუქტებს აწვდის ორგანიზაციას საზღვარგარეთ და ეს კომპანიები არც დღეგეთი და არც მოგების გადასახადით ის რაც არის ბეგრებია. ახლა უკვე დაკონკრეტებული საგადასახადო შეღავათების მიმართ ოპტიმიストურადაა განწყობილი სატრანსპორტო დერეფნის კვლევითი ცენტრის დირექტორი. პაატა ცაგარეიშვილი მიიჩნევს, რომ საგადასახადო სტიმულები გაზრდის საბიუჯეტო შემოსავლებსაც. 2016 წლიდან უკვე არის საუბარი, რომ საზღვაო სანაოსნოს, ანუ საზღვაო მიმართულებით ეს შეღავათები დაწესდეს. დღესდღეობით, რომ მიმოვიხილოთ, არც ერთი გემთმობელი არ არის დარეგისტრირებული, რომელსაც საერთაშორისო ნაოსნობაში ფუნქციონირებს ქართული დროშის ქვეშ. ფაქტიურად ის რეზერვი, რაც არსებობს საქართველოში ფულადი სახსრები შემოედინოს, პრაქტიკულად არ შემოედინება. არა და აი თუ ჩვენ ორი მეზობელი ორი ევროკავშირის ქვეყნის მაგალითს ავიღებთ, კვიპროსი და მალტა დაახლოებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს საგადასახადო შეღავათები გაუქმებულია, მიუხედავად ამისა, მილიარდიდან მილიარდ ნახევარი დოლარი შემოდის ყოველწლიოდ. ესეც ასე, ბახტაძიდან გახარიამდე საერთაშორისო კომპანიების საგადასახადო შეღავათები, რომლის მიღებასაც 2 წელი დასჭირდა, უკვე ძალაშია. თუმცა რამდენად იქნება ეს შეღავათების სტიმული ბიზნესისთვის, დრო გამოაჩენს. წერტილი. ვარაუდობთ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ვანა მაჭაორიანმა ჟურნალისტებს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განუცხადა. მაჭაორიანმა აღნიშნა, რომ ეს მოვლენა დინამიურია და გაზაფხულზე ფაქტიურად ყოველ კვირა ცვლიდა მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი პროცესებს და პროგნოზებს. ჩვენ ვარაუდობთ 5%-იან ეკონომიკურ ზრდას. თუმცა კიდე გიმეორებ, იმდენად დინამიურია დღეს ყველა მოვლენა ჩვენ სიკვდილ. თუ გინდა რეგიონალური კონფლიქტი და შეგახსენებთ მაგალითად, რომ გაზაფხულზე პრაქტიკულად ყოველ კვირა ცვლიდა სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი პროგნოზებს, იმდენად დინამიურად ვითარდებოდა. შესაბამისად, იმის და მიხედვით, რამდენად ეფექტურად და რამდენად სწრაფად წავა აღდგენის პროცესი. ჩვენ შესაბამის ორიზონტებს იქნება ეს შეღავათი, დახმარება, კომპენსაცია, იმის და მიხედვით. მე იმეც ვიტოვებ, რომ მინიმალურად დაგვჭირდება შეღავათებზე და კომპენსაციებზე ლაპარაკი, წავა აღდგენითი პროცესი და მაქსიმალურად ვილაპარაკებ სტიმულზე, დახმარებაზე, როგორც კაპიტალური ხარჯების კუთხით, ასევე ბიზნეს ხარდაჭერის სხვადასხვა პროგრამების კუთხით.
ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განმარტებით სახელმწიფო პენსიის შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების გათვალისწინებით 2021 წლიდან საპენსიო ასაკის მოსახლეობას პენსია ყოველწლიურად გაეზრდება. სახელმწიფო ბიუჯეტში ყოველი წლის 1 იანვრიდან პენსიის ზრდა გათვალისწინებული იქნება მინიმუმ 20 ლარით და 25 ლარით 70 წელზე მეტი ასაკის მოსახლეობისთვის. ეს არის მაჩვენებლის მინიმუმი და თუ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა მაღალი ან ინფლაციამ გადააჭარბა ზრდას, ასეთ შემთხვევაში მეტიც იქნება, განაცხადა გიორგი კაკაურიძემ პარლამენტის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე. ფარმაცევტთა ასოციაცია პრემიერს GMP სტანდარტზე გადასვლის ვალდებულების გადავადებას თხოვს. ბიზნესი ითხოვს GMP სტანდარტზე გადასვლის ვალდებულება 2027 წლიდან ამოქმედდეს, რადგან დღეს ფარმაცევტული ბიზნესი 2022 წლიდან GMP-ს დასანერგად მზად არ არის. შესაბამისად, თუ მთავრობა გადავადების გადაწყვეტილებას არ დათანხმდება, ეს გამოიწვევს იმას, რომ რეგისტრირებული 75 საწარმოდან უმრავლესობა დაიხურება. შენებლობა ახალი დანადგარების ამტანა მათ იმპლემენტაცია, მათი დანერგვა და გაშვება, ეს არის, ასე ვთქვათ, ამ დროის განმავლობაში ფაქტიურად შეუძლებელი. გარდა ამისა, მოსაზიდია ინვესტიციები, იმიტომ რომ ის თანხები, რომელიც ჭირდება ახალი საწარმოების თუ ძველების გადაკეთებას და ახალ სტანდარტზე შესაბამისობაში მოყვანას, ისეთი რაოდენობის არის, რომ ისეთ თანხებთან არის დაკავშირებული, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ეხა არავის არ უდევს ჯიბეში და საჭიროა ინვესტორის მოძებნა, საჭიროა ბანკებთან თანამშრომლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე ვითხოვთ, რომ გეგმა ზომიერად ეტაპობრივად მოხდეს ახალ სტანდარტზე გადასვლა და არა ერთი ხელის მოსვლით, ისე რომ წარმოებების 90% დაიხუროს და ქვეყანა დარჩეს, ასე ვთქვათ, შიდა წარმოებების გარეშე. აღსანიშნავია, რომ ფარმაცევტულ კომპანიებს GMP სტანდარტზე გადასვლის შესახებ გუშინ ან დღეს არ შეუტყვიათ. მათ წლების წინ იცოდნენ, რომ 2022 წლიდან ახალ სტანდარტზე გადასვლა მოუწევდათ. კერძო სექტორიდან წამოსულ მოთხოვნებზე კრიტიკას ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს წამლის ინსპექტორების სამმართველოს უფროსმა ნანა შაშიაშვილმა ცოტა ხნის წინ უპასუხა. ჩვენ შეფასების ფრაგმენტში ვმუშაობდით წარმოებლების მხრიდან და ვინახეთ ის, რომ ბევრი იქვე აფიქსირებდა, რომ მათი პოზიცია არ იყო სტანდარტზე გადასვლა და ისინი იმუშავებდნენ იქამდე, სანამ ეს კანონმდებლობა მისცემდა საშუალებას, რომ დღევანდელი რეგულაციის ფარგლებში ემოქმედათ. ნაწილ კომპანიებს მოუწევთ გამსხვილება, ალბათ, ვინაიდან თავისი საქმიანობიდან და შემოთავაზებული პროდუქტებიდან ბაზარზე შესაძლებელია მათ ცალკე აღებული მათვის რთული იყოს ამ სტანდარტის დაკმაყოფილება. ლარის კურსი, რეგულაციები, 520 დადგენილება და კორონავირუსის პანდემია კლინიკებმა ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით უკვე დაიწყეს საუბარი ხარჯების 90%-იან ზრდაზე და ამის პარალელურად მომართვიანობის შემცირებაზე, რას ითხოვენ კლინიკები, რომლებიც COVID პაციენტების მიმღებები არ არიან და პაციენტებს როგორც გეგმიურ, ისე გადაუდებელ სამედიცინო მომსახურებას უწევენ. ანუკა ჯოხაძე თემის დეტალებით. მას შემდეგ, რაც საქართველოს როგორც მთელი მსოფლიო COVID რეალობაზე გადაეწყო, ძირითადი რესურსის მიმართვა იმ კლინიკებისკენ მოხდა, რომლებიც COVID ინფიცირებულების მკურნალობაში ჩაერთნენ. ყურადღებას სწორედ ამ პაციენტებისკენ მიმართეთ. თუმცა ის კლინიკები, რომლებიც პანდემიამდე და პანდემიის შემდეგაც როგორც გეგმიურ, ისე გადაუდებელ სამედიცინო მომსახურებას უწევდნენ პაციენტებს, კრიზისში აღმოჩნდნენ. გაუფასურებული ლარის ფონზე გაძვირებულმა წამლებმა, სახარჯო მასალამ, სამედიცინო აღჭურვილობამ და ამის პარალელურად მომართვიანობის შემცირებამ კლინიკები მინიმალური შემოსავლის გარეშე დატოვა. კლინიკა გულის დამფუძნებელი ანზორ მელია ამბობს, რომ გაძვირდა ყველაფერი, რაც მათი სპეციფიკის კლინიკას ფუნქციონირებისთვის ჭირდება. ხარჯი კი დაახლოებით 30% არის გაზრდილი, ხოლო პაციენტების მომართვიანობა 60%-ით შემცირდა. კონტრასტი, რითაც ვაკეთებთ კორონოგრაფიებს, თუ ვყიდულობდი მე მაგას 42-ად, 45 ლარად, დღეს ვიხდი ყველაზე უკეთეს შემთხვევაში 95 ლარს. ყველაფერი გაძვირდა, იგივე სარფლები გაძვირდა, იგივე აორტა ხელოვნური გაძვირდა, ძაფები გაძვირდა, სახარჯო მასალა გაძვირდა. კარდიოქირურგთა ასოციაციის პრეზიდენტის სულხა ლომინაძის განმარტებით გაძვირდა ოპერაციების თვითღირებულებაც. ყველაზე დიდი ზრდა ისეთ მიმართულებებში ფიქსირდება, რომლებიც იმპორტირებულ მასალებზე განსაკუთრებით არიან დამოკიდებული. ლომინაძის განმარტებით კლინიკებს განსაკუთრებით კარდიოქირურგიული ოპერაციების გაკეთება გაუძვირდათ, თუმცა აღნიშნულ ფაქტორს პაციენტების ჯიბეზე გავლენა არ მოუხდენია. ერთადერთი, ვინც ამ პროცესში დაზარალდა, კლინიკაა.
ოპერაციის თვითღირებულება გაიზარდა. თუმცა ოპერაციის ფასმა პაციენტისთვის არ გაიზარდა, იმიტომ რომ ეს არის სტანდარტიზირებული ფასები, სახელმწიფოს მიერ დადგენილი და ჩვენ უფლება არ გვაქვს ამ ფასების მომატების. რა შეეხება თვითონ რამდენად გაიზარდა, შესაბამისად რამდენადაც მოხდა ლარის დევალვაცია, იმდენად მოხდა გაძვირება ამ იმპორტირებული საქონელის. გაზრდილ ხარჯებზე საუბრობენ ხეჩინაშვილის კლინიკაშიც და ამბობენ, რომ ის რესურსი, რაც დღეს კლინიკებს აქვთ, ამოწურვადია. პირადი დაცვის საშუალებების ფასი კლინიკის დირექტორის შეფასებით 200% არის გაზრდილი. მაია მახარაძე ამბობს, რომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით სახელმწიფოსგან მნიშვნელოვანია რამდენიმე ძირითადი ნაბიჯის გადადგმა, რომელიც არსებული და ახალი რეგულაციების დროში გადახედვას გულისხმობს. ამ ფორს მაჟორმა გამოიწვია ჩვენი რესურსების მიმართვა, იგივე ამ იზოლირებული სივრცეების შექმნა, სად ვიღებთ ესეთ პაციენტს ტრიაჟის შედეგად, თქვათ საეჭო პაციენტს სად ვაწოთ და ამაზე გადავისროლეთ რესურსი და იმ რეგულირების მოთხოვნებზე თქვათ ვეღარ შევძელით ჯერჯერობით. ერთ-ერთი როლი ის იქნებოდა, უბრალოდ ხარდაჭერის გამოხატვა იქნებოდა ეს სახელმწიფოსგან. რა თქმა უნდა, ესეთ გონივრული ვადების გადაწევა, გაზიარება ვთქვათ იმ პრობლემების, იმიტომ რომ კლინიკები არ არის რამე განსხვავებულ როლში, განსხვავებულ პირობებში. რა პირობებში? მთელი ქვეყანა და მთელი ქვეყნის ბიზნესი და ეკონომიკა ზუსტად იგივე პირობაში დგება კლინიკა, ოღონდ რომელიც ვერ აჩერებს თან მუშაობას. სამედიცინო დაწესებულებებმა კიდევ არაერთი პრობლემა წამოწიეს, რომლის წინაშეც ისინი COVID რეალობის გათვალისწინებით დღეს დგანან. მათ შორისაა სტრაფი ტესტების საჭიროება სახელმწიფო დღეს. კი უზრუნველყოფს PCR ტესტებს კლინიკებისთვის, თუმცა ამ შემთხვევაში COVID ინფიცირებულის გამოვლენას 24 საათი სჭირდება. კლინიკების შემთხვევაში კი სტრაფი ტესტები დროული გამოკვლევის საშუალებას იძლევა. საჭიროების ნაწილში დგას პირადი დაცვის საშუალებებით მომარაგების საკითხიც, რადგან იმ შემთხვევაში თუ ბაზარზე დეფიციტი კვლავ შეიქმნება, კლინიკები აღნიშნული რესურსის გარეშე დარჩებიან. გერმანიამ საქართველო კორონავირუსის გამო მაღალი რისკის ქვეყნების სიაში შეიყვანა. შესაბამისი დოკუმენტი 7 ოქტომბერს რობერტ კოხის ინსტიტუტმა გამოაქვეყნა. როგორც დოკუმენტში წერია, საქართველო მთლიანი ქვეყანა მაღალი რისკის ზონაა და არა რომელიმე მისი რეგიონი. რამდენიმე ქვეყნის შემთხვევაში კი მხოლოდ ცალკეული რეგიონი შეიყვანეს რისკის ზონებში. დოკუმენტის მიხედვით რისკის ზონები განისაზღვრება კონკრეტული ანალიზის საფუძველზე. კერძოდ, პირველ ეტაპზე ქვეყანა ან რეგიონი მიიჩნევა რისკის ზონად, თუ იქ ყოველ 100,000 მოქალაქეზე ბოლო 7 დღის განმავლობაში ინფიცირების 50%-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines 100%-იანი წილი იყიდება აღნიშნული შესახებ გამყიდველსა და მყიდველშორის გაფორმებულ წილის ნასყიდობის ხელშეკრულებაში, წერია, რომელიც საჯარო რეესტრის ვებგვერდზე ატვირთული. ხელშეკრულების თანახმად ავიაკომპანიას 1.900 მილიონ დოლარად ČPS Plus Aviation Investment იყიდულობს. ნასყიდობის ხელშეკრულება 2020 წლის 21 სექტემბერს შედგა, ხოლო წილის გადაფორმების შესახებ კომპანიამ საჯარო რეესტრს 23 სექტემბერს მიმართა. თუმცა სახელმწიფო უწყებისგან ავიაკომპანიის 100%-იანი წილის გასხვისების შესახებ უარი მიიღო. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილების მიზეზი კი მყიდველის მიერ ნასყიდობის თანხის შესახებ დოკუმენტაციის არარსებობაა. ანაკლის განვითარების კონსორციუმი 2021 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონპროექტთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს. საქართველოს მთავრობა პორტის პროექტთან დაკავშირებული ახალი ტენდერის წარმატებას თავადვე აყენებს ეჭქვეშ. ეს იმიტომ, რომ არც ერთი სანდო ინვესტორი არ მიიღებს მონაწილეობას ტენდერში ისეთ გარემოებებში, როცა მიმდინარეობს საარბიტრაჟო დავები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოექცა მთავრობა ADC-ს და უცხოელ ინვესტორს, ბატონ ბობ მეიერს. მთავრობას თავად არ სჯერა, რომ გამოჩნდებიან შესაფერისი პრეტენდენტები ანაკლის სპორტის პროექტზე გამოცხადებულ ტენდერში მონაწილეობისთვის, ნათქვამია განცხადებაში. რუსთაველი მთაწმინდის პარკის დამაკავშირებელი საბაგიროს მშენებლობა იწყება. ამ მიზნით ტენდერი უკვე გამოცხადდა. კერძოდ, სატენდერო პირობების თანახმად ზიანდადებების მიღება 6 ნოემბერს დაიწყება და 11 ნოემბერს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 6,401,760 ლარია. ქათმის ხორცის დეფიციტი არ შეიქმნება, ასე გამოეხმაურა დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრი საქმის კურსში გასულ მასალას. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი 20 ოქტომბერს შევაძალაში და მისი ამოქმედება აღარ გადავადდება. საქმე ისაა, რომ მთავრობის დადგენილების თანახმად იმპორტირებული ფრინველის ხორცთან უნდა ახლდეს წარმოშობის ქვეყნის კომპეტენტური ორგანოს მიერ გაცემული ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებთან შესაბამისობის დოკუმენტი. იმპორტიორების ნაწილი ამბობს, რომ აღნიშნულ სერტიფიკატს მათ პარტნიორები ვერ აწუდებენ, შესაბამისად ხორცს იმ რაოდენობით ვეღარ შემოიტანენ და შეიქმნება დეფიციტი.
როცა რეგულაციის ამოქმედების გადავადების გადაწყვეტილება მივიღეთ, გვახსოვს, რომ ეს იყო COVID-თან დაკავშირებული მძიმე პერიოდი. Როცა სხვადასხვა ქვეყანას ღუდავდა ექსპორტს, ამ შემთხვევაში ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნის სასურსათო უზრუნველყოფა, ის რომ არ ყოფილიყო დეფიციტი არცერთ მნიშვნელოვან სასურსათო პროდუქტზე. ეს იყო პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება და ამაზე პასუხს სრულად ვაგებთ, განაცხადა ლევან დავითაშვილმა. სახელმწიფო პროგრამაში ქართული ჩაი განხორციელებული ცვლილებების თანახმად სარეაბილიტაციო სამუშაოების სახელმწიფო დაფინანსების ოდენობები გაიზარდა. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, კოოპერატივების შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან თანადაფინანსება გაიზარდა 80%-მდე და შეადგენს 1 ჰექტარზე 3000 ლარს. ხოლო დანარჩენი ბენეფიციარებისთვის თანადაფინანსება იქნება მაქსიმუმ 70% და შეადგენს 2500 ლარს. ინფორმაციისთვის, ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამა ქართული ჩაი 2016 წელს დაიწყო, პროგრამაში ჩართულია 39 ბენეფიციარი. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრ ლევან დავითაშვილის განცხადებით, სახელმწიფოს საკუთრებაში მყოფი კომპანია აკურა, რომელიც წლების განმავლობაში გლეხებისგან ჭარბ ყურძენს ყიდულობდა, 2021 წლის დასაწყისში თავის კანონიერ მფლობელებს გადაეცემა. ამის შესახებ მან BMG-ს შესაბამისი კითხვის პასუხად განაცხადა, რომელიც აკურას მფლობელებისთვის გადაცემის და მისი დაბრუნების საკითხს შეეხებოდა. ცნობისთვის, 2020 წლის რთული სუბსიდირების პროცესში ახალი სახელმწიფო საწარმო შპც მოსავლის მართვის კომპანიას ჩაერთვება, რომელიც ნახეებისგან პირდაპირი კონტრაქტების საშუალებით 15 მილიონი ლარის ღირებულების ყურძენს შეიძენს. კომპანია მიმდინარე წლის 4 აგვისტოს არეგისტრირებული და მისი გამკარგავი სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში BMG-ს განუცხადეს, რომ ახალი კომპანიის დაფუძნების საჭიროება წარმოიშვა მას შემდეგ, რაც დღის წეს რიგში დადგა კახეთში სოფელ აკურაში მდებარე ღვინის ქარხნის ძველი მესაკუთრისთვის დაბრუნების საკითხი. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის მართველთა საბჭომ ორგანიზაციის ახალ პრეზიდენტად ოდილ რენობასო აირჩია. IBRD-ის პრეზიდენტის არჩევნებში სულ 3 კანდიდატი იღებდა მონაწილეობას, მათგან ერთადერთი ქალი სწორედ ის იყო. ამ დრომდე ოდილ რენობასო საფრანგეთის სახელმწიფო ხაზინის ხელმძღვანელის პოსტს იკავებდა. ოდილ ბასო 2016 წლამდე საფრანგეთის სახელმწიფო საინვესტიციო ფონდის ხელმძღვანელი იყო. უფრო ადრე კი ის ევროკომისიასა და ევროპულ საბჭოში სხვადასხვა აღმასრულებელ თანამდებობებს იკავებდა. დაბალ ბიუჯეტიანი კომპანია EasyJet-ი აცხადებს, რომ 800 მილიონი ფუნტი სტერლინგის ზარალს მოელის წლის ბოლოსთვის, მაშინ როდესაც ანალიტიკოსები 794 მილიონი სტერლინგის ზარალს პროგნოზირებდნენ. ამის შესახებ ინფორმაციას BBC აუცილებს. EasyJet-ი აღნიშნავს, რომ ავიაკომპანია მხოლოდ 25%-იან დატვირთულობას მოელის მომავალი წლისთვის. ავიაცია არსებობის მანძილზე პირველად მწვავე პრობლემის წინაშე დგას. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ სასწრაფოდ უნდა შეიმუშაოს დახმარების პაკეტი, რომელიც ავიასექტორს ეკონომიკურ გაძლიერებასა და აღდგენაში დაეხმარება, განაცხადა კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა. ავიაკომპანია აღნიშნავს, რომ ზაფხულისთვის, რაც პიკურ პერიოდად ითვლება, ავიაკომპანიის დატვირთულობა მხოლოდ 38% შეადგინა, რაც ძალიან დაბალი მაჩვენებელია.